მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავართ ლაშა გელაშვილი და დაგიბრუნდით მორიგი საინტერესო ვიდეოთი, თუმცა სამ გადავალთ უშუალოდ ფოკუსზე. აქვე შეგახსენებთ, რომ ქარჩორბზე ჯერ კიდევ არის 40%-ამდე ფასდაკლება სხვადასხვა ტოპ დასტებზე და იმისათვის, რომ ნახოთ აქციაში არსებული ყველა დასტა, უბრალოდ აირჩიეთ კატეგორია Sale, ანუ ფასდაკლება, სადაც იყიდოთ ყველა ფასდაკლებულ კარტს. თუმცა შეგახსენებთ, რომ აქცია არ გრძელდება რაიმე კონკრეტულ რიცხვამდე და სამწუხაროდ ფასდაკლებული კარტების ოდენობა არის შეზღუდული, ამიტომ ვისაც გეკნება შეძენის სურვილი, ცოტათი უნდა იჩქაროთ. კითხვების შემთხვევაში მომწერთ ჩემს Facebook page-ზე, რა თქმა უნდა page-ის და site-ის ლინკიც აღწერაში იქნება მითითებული. ხოლო რაც შეეხება ვიდეოს, დღეს ვისწავლით ძალიან საინტერესო და ცოტა განსხვავებულ ფოკუსს, ამიტომ მოიმარჯვეთ დასტები, დალაიკეთ ვიდეო და ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი არხი, აუცილებლად მიაჭირეთ subscribe ღილაკს. ფოკუსისთვის ვიყენებთ ჩვეულებრივ დასტას, სადაც ყველა კარტი არის განსხვავებული, რომელიც შეგვიძლია რომ აკეთოთ და მაყურებელს თხოვთ, რომ ამორჩიოს რომელიმე მათგანი. მაგალითად იყოს ეს, რომელსაც ჩვენ არ ნახავთ. დავტოვოთ ისე თავის პოზიციაზე. უბრალოდ ჩვენი მიზანია, რომ მაყურებლის კარტი ცოტა განსხვავებული მეთოდით ვიპოვოთ. მაგალითად, ამოვიღებთ რაღაცა ერთ კარტს, რომელიც არ გამოჩნდება. ჩათვალოთ, ეს არის უჩინარი კარტი, თუმცა მე თუ ამ კარტს გადმოვატრიალებ, მე ვხედავ, რომ ეს არის მაყურებლის მიერ ამორჩეული გამაგული. რომელსაც ცოტა ხით მოვათავსებთ მაგიდაზე. მაყურებელს თქოთ, რომ დაასახელოს რომელიმე რიცხვი, ზუსტად მე რამდენი გონია, რომ არის დამაგული დასტაში. მაგალითად, მან თქვა რიცხვი 19. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 და 19, რომელიც არის ტუზიგული და არა დამაგული და სიმართლე გიხარ, აქ ვერც იქნება მაყურების კარტი, რადგან დამაგული გახსოვთ, ჩვენ მაგიდაზე მოვათავსოთ ჩვენი უჩინარი კარტი, რომელსაც თუ ავიღებთ და დავაბრუნებთ ისევ დასტაში, ამ შემთხვევაში თუ გადავითვლით თავიდან 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 და ზუსტად 19 კარტი იქნება მაყურებლის დამაგული. ფოკუსისთვის ვიყენებთ ჩვეულებრივ დასტას, შეგვიძლია მაყურებელს მივცეთ, შეამოწმოს, აჩეხოს, რადგან წინასწარ არაფრის დაწყობა არ გჭირდება და ვთხოვთ, რომ ამოვირჩიოს რომელიმე მათგანი. მაგალითად, იყოს ეს, ტყვაზე 7-იან გული, რომელსაც ჩვენ რა თქმა უნდა არ შევხედავთ, თუმცა ეს კარტი ისე უნდა მოვათავსოთ ჩვენ დასტაში, რომ აღმოჩნდეს სულ ზედა ნაწილში, ანუ პირველ პოზიციაზე და შემდგომ ჩუმად შევძლოთ მისი შემჩნევა. ამის გასაკეთებლად თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერ თქვენთვის სასურველი მეთოდი, თუმცა მე გასწავლით საკმაოდ მარტივ და პრაქტიკულ მეთოდს, რომელიც შეგვიძლია ამ ფოკუსს მოვარგოთ. როდესაც მაყურებელი აირჩევს კარტს, ჩვენ უბრალოდ უნდა გადავჭრათ დასტა და უთხრათ, რომ მოათავსოს დასტის შუაში. სწორედ აი ამ გადაჭრის მომენტში, როდესაც ვეუბნებით, რომ მოათავსოს დასტის შუაში, მარჯვენა ხელში რომელი ფაილს მიჭირავს, მის ბოლო კარტს მიმახსოვრთ. თქვენ თუ კარგად დააკვირდებით, როდესაც მიუთითებთ, რომ მოათავსოს შუაში ბოლო კარტი, ძალიან კარგად ჩანს, ჩვენი მიზანია, რომ ეს კარტი დავიმახსოვროთ. რადგან როდესაც მაყურებელი მოათავსებს 7-იან გულს, ჩვენი კაროლი გული, რომელიც დავიმახსოვროთ, აუცილებლად მოთავსდება მის ზემოდან. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, მარჯვენა ხელით გავყვეთ დასტა ორ ნაწილად, მარცხენა ხელის დახმარებით ზედა ფაილი წავიღოთ და საჩვენებელით მაყურებელს მიუთითოთ, რომ მოათავსოს დასტის შუაში. თუმცა ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ საკმაოდ სწრაფად, რომ მაყურებელმა ეჭვი არ აიღოს და ვერ დააფიქსიროს დახლობით ამ ტევში. ვთქოთ, მოათავსოთ თქვენი კარტი შუაში. რეალურად ეს უკვე საკმარისი იყო, რომ გადაჭრის მომენტში მე დამემახსოვრებინა ბოლო კარტი და როდესაც მოათავსებს მაყურებელი თავის კარტს, ჩვენი კაროლი გულით მოთავსდება მის ზემოდან. ამის შემდგომ მაყურებელს ვეუბნებით, რომ უნდა მოუძებნოთ მისი კარტი და ვიწყებთ კარტის მოძებნას, თუმცა რა თქმა უნდა ისე, რომ მაყურებელი დასტას ვერ ხედავს. როდესაც ჩვენ ვეძებთ, რეალურად ჩვენ უნდა ვიპოვნოთ კაროლი გული და შეგხვდება თუ არა ჩვენი დამახსოვრებული კაროლი გული, მის მარჯვნივ მდებარე აუცილებლად იქნება მაყურებლის ამორჩეული კარტი. და ზუსტად ამ ორ კარტ შორის უნდა გავყოთ დასტა, მაყურებლის კარტი რომელ ფაილშიც იქნება, ის უნდა ამოვუდოთ ქვემოთ და გადმოვატრიალოთ მთლიანი დასტა. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვნახეთ, ანუ ვიცით, რომელი არის მაყურებლის კარტი და აგრეთვე 7-იან გული მოთავსებული არის პირველ პოზიციაზე. მაყურებელი რაიმეს რომ არ მიგვიხვდეს, როდესაც გადავჭრით კარტს და მოათავსებს მაყურებელი დასტაში, ვეუბნებით ასეთ რაღაცას. მოდით მე მოვძებნი თქვენს მიერ ამორჩეულ კარტს, თუმცა ასე არა, ცოტა განსხვავებული მეთოდით. და ამ დროს მე უკვე შევძელი, რომ მეპოვნა ჩემს მიერ დამახსოვრებული კაროლი გული, აგრეთვე მაყურებლის კარტი და მომეთავსებინა იგი პირველ პოზიციაზე. ანუ ეს ტექსტი, რომ მაყურებელს ვეუბნებით
მოდით მე ახლა ვიპოვნით თქვენს მიერ ამორჩეულ კარტს. მეხმარება რომ რეალურად მოვძებნოთ ჩვენი დამახსოვრებული ბოლო კარტი, ანუ კაროლი. შემდგომ დავიმახსოვრო რომ მაყურებლის კარტი მოვათავსო პირველ პოზიციაზე და უკვე მზადვარ ფოკუსის გასაგრძელებლად. ამის შემდგომ უკვე მაყურებელს ვეუბნებით რომ მის კარტს ცოტა განსხვავებული მეთოდით ვიპოვით, გადავშლით დასტას და რაღაცა ერთ კარტს ამოვიღებთ, რომელიც რეალურად არ ჩანს, თუმცა თუ ამ კარტს გადმოვატრიალებ, ხედავ რომ ეს არის თქვენს მიერ ამორჩეული 7-იან გული. ამის გაკეთება ძალიან მარტივია, მეგობრებო. უბრალოდ როდესაც გადავშლით დასტას, ამოიღეთ ნებისმიერი ერთი კარტი, ოდნავ წინ გამოძიეთ და სანამ ჩვენ მარჯვენა ხელით ამ კარტს ამოვიღებთ, მარცხენა ხელის საჩვენებელით დიდეს კარტი უბრალოდ შეიძლება შევწიოთ. სხვა მეტი არაფერი არ ხდება. სანამ ჩვენ ამ კარტს ამოვიღებთ, მარცხენა ხელმა უნდა შეწიოს ეს კარტი და ჩვენ ვითომ ვიღებთ რაღაცა ერთ კარტს. თუმცა ეს ყველაფერი რომ ლამაზად გამოჩნდეს, აუცილებელია რომ გავაკეთოთ ერთდროულად მოძრაობები და შედარებით რა თქმა უნდა სწრაფად და ახლობით ასე. და ვეუბნებით რომ აქ ჩვენ გვიჭირავს უჩინარი კარტი, რომელსაც თუ გადმოვატრიალებ, ხედავ რომ ეს არის 7-იან გული და მოვათავსეთ მაგიდაზე. ანუ უმჯობესი იქნება თუ მაყურებელს მიცემთ ხელში და ვთხოვთ რომ ცოტა ხანი დაგვიჭიროს ის. არ ამგონია მეგობრებო რომ ვინმეს გაგიჭირდეთ ამ მოძრაობისათვისება, თუმცა თუ მაინც გაგიძნელდებათ, შეგიძლიათ რაიმე უბრალო მოძრაობით დაუშვათ რაღაც ესეთი მოძრაობით ეუნებით რომ რაღაც ერთ კარტს ამოვიღებ და როცა ამოატრიალებთ ეს არის თქვენს მიერ ამორჩეული 7-იან გული და ვაძლევთ მაყურებელს ხელში. შემდგომ უკვე მაყურებელს ვეუბნებით რომ რადგან მისი კარტი სადღაც შუაში იყო მოთავსებული, დაასახელოს რაიმე რიცხვი თუ ზუსტად მერამდენე გონია მისი ამორჩეული კარტი. არა აქვს მნიშვნელობა მაყურებელი რა კარტს რა რიცხვს იტყვის, მას შეუძლია ნებისმიერი რიცხვი დაასახელოს, მაგალითად დაგვისახელა 22. ვითვლით ზუსტად 22 კარტს. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 და ვატრიალებთ 22 კარტს, რომელიც ნუ თავისთავად არ იქნება მაყურებლის 7-იან გული. თუმცა აქ ჩვენ გვაქვს წამლიერი პაუზა და შემდგომ ვეუბნებით. რა თქმა უნდა, აქ თქვენი კარტი ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ ის თქვენ ხელში გიჭირავთ 7-იან გული, რომელიც ჩვენ მოგეცით. ამიტომ ვართმევთ ისო ვითომ ამ 7-იან გულს და ვაბრუნებთ ისევ დასტაში. ხოლო ამ გადმოთვლილ 22 კარტს ვადეთ ისევ ზემოდან დასტას. რადგან თავდაპირველად 7-იან გული მოთავსებული იყო პირველ პოზიციაზე და სწორედ 7-იანით დავიწყეთ გადათვლა, სწორედ აი ამ 22 კარტის ქვემოთ მოთავსებული იქნება 7-იან გული, ანუ ზუსტად 22 კარტი. როდესაც ამას დავადებთ ზემოდან, უკვე შეგვიძლია მაყურებელს მივცეთ თავად ეს დასტა და ვთხოვოთ რომ თვითონ გადაითვალოს 22 კარტი. და აუცილებლად გადათვლისას 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 და 22 კარტი იქნება მაყურებლის 7-იან გული. აქვე შეგახსენებთ რომ ჩემი მაყურებლისთვის შექმნილი Facebook ჯგუფი ფოკუსების მოყვარულთა კლუბი, სადაც შეგიძლიათ რომ ატვირთოთ თქვენს მიერ შესრულებული ფოკუსები, დასვათ კითხვები და გაუგზავნოთ ერთმანეთს ცოდნა. ჯგუფის ლინკი რა თქმა უნდა აღწერაში იქნება მითითებული, ამიტომ ვისაც გეკნებათ სურვილი, შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და შემოგვიერთდეთ. დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, იმედი მაქვს რომ მოგეწონათ ვიდეო, კომენტარებში დაწერეთ რამდენად საინტერესო და განსხვავებული ფოკუსი აღმოჩნდა თქვენთვის. არ დაგაუწეთ რომ დაალაიკოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და აუცილებლად გააქტიროთ ზარის ხილაკი. მადლობა ყველა სტუმრებისთვის და შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის. We'll be right back.